მოგესალმებით მეგობრებო, ღამის 12 საათია და რა თქმა უნდა მე გადავწყვიტე რომ ჩამეწერა ჩემი ახალი skincare ვიდეო. დღეს განსაკუთრებული package-ი მომივიდა, უფრო ზუსტად ორი შეფუთვა, რომელსაც ახლა გავხსნი, განახებთ და ერთ-ერთზე მინდა რომ სრულ ყოფილი ვიდეო ჩავწერო, თუ როგორ შეიძლება მის გამოყენება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პირველ რიგში გაჩვენებთ აი ამ არაჩვეულებრივ ხელსაწყოს. ხელსაწყო, ალბათ ხელსაწყო. ეს არის გუაშა, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული საშუალება არის დღესდღეობით, რომლითაც შეგვიძლია ძალიან ეფექტური მასაჟი გაიკეთოთ თქვენს სახის კანზე. ეს პროდუქტი გამომიგზავნა ფლორამიემ, დიდი მადლობა. Never tried something like this before. ნახეთ რა მაგარია. Way! იმ დროს ამოიღო ჩემადი შილმა და მოვატყუე, რომ ეს არის მეთქი დინოზავრის კბილი და დაიჭერა. აი ესე გამოიყურება ჩვენი გუაშა. საკმაოდ აქტიურად გამოიყენებოდა ეს და ეხლაც გამოიყენება ჩინურ მედიცინაში და იყენებდნენ როგორც სახეზე, ასევე ტანზე, იმიტომ რომ ძალიან კაი მასაჟის საშუალება. ეს უშუალოდ ეს გუაშა არის კვარცისგან დამზადებული, საკმაოდ ცივი არის, სასიამოვნო არის კანზე. და რაც ყველაზე მთავარია, ცოტა ხანში ასევე გაჩვენებთ თუ რა შეგიძლიათ აი ამ ქვით გააკეთოთ და როგორი მასაჟები ჩავიტაროთ სახის კანზე. ასევე ჩამომივიდა მეორე შეფუთვა, ეს არის Youth to the People. ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ბრენდი არის, რადგან ამათგან უკვე მიიღე ერთი პროდუქტი, რომელიც იყოს ძალიან მაგარი, წვრილი ფიზიკური სკრავი იყო, რომელიც კოფეინით იყო გავსებული და ძალიან რბილი იყო სახეზე. ძალიან კარგად გამოიყენა მაგარი პროდუქტი და ეს ახლა ახალი პროდუქტია, რომელიც მაგ გამოუშვეს. ეს არის ბუნებრივი კოფეინისგან დამზადებული შრატი, რომელიც აძლევს ძალიან კარგ ბუნებრივ ბზინვარებას კანს, ებრძვის პიგმენტაციას, ებრძვის ლაქებს, რა თქმა უნდა წვრილ ნაოჭებს და ასე შემდეგ. ახლა გადავიდეთ ამ ქვაზე, გუაშაზე. კვარცი ვიც არის, ის არის ბუნებრივი ქვა და სხვადასხვა ცოტა დავძებნე ინტერნეტში, მაინტერესებდა თუ რას ნიშნავს ეს კვარცი. ასოცირდება სიყვარულთან, სილამაზესთან, სინაზესთან და აგრეთვე სულიერ წონასწორობასთან. Okay. მივედი იმ მომენტამდე, რაც ყველაზე ძალიან დამაინტერესა და ეს ბლოგი წერს შემდეგს, რომ კვარცი ეხმარება გასათხოვარ გოგონებს საყვარელი ადამიანის პოვნასა და ოჯახის შექმნაში. ძალიან საინტერესო ბლოგია, სხვადასხვა ძალიან ბევრი რაღაც შეიძლება მე არ მჯეროდეს, მაგრამ მაინც let's give it a try. ამის გამოყენება შეგიძლიათ როგორც ცივად იმ შემთხვევაში თუ გაღეზიანებულია და კანის დამშვიდება გჭირდება, უბრალოდ შეგვიძლია ჯერ გავაციოთ ეს ქვა და მერე ნაცად დავემასაჟოთ. მე ახლა უბრალოდ ჯერ მოვიშორებ ამ მაგიარს და დაგიბრუნები ზუსტად ერთ წუთში. დავიბანე სახე, როგორც თქვი, აბსოლუტურად ჩამოვიბანე ჩემი მაკიაჟი. ახლა კი დავიმუშავებ ჩემ სახისკანს, იმისთვის რომ უფრო მარტივად დავამუშავო და გადავატარო გუაშა ჩემ სახისკანზე. გამოვიყენებ LMS-ის Pro Collagen სახის ზეთს და დაახლოებით 6 წუთს გამოვიყენებ, უფრო მეც. პირველ რიგში ეს არის კარგი სისხლის მიმოქცევაში, რადგან უკეთ აღადგინოს კანმა ყველანაირი დაზიანება, ან აღადგინოს ახალი უჯრედები და უბრალოდ უკეთესად გამოიყურებოდეს კანი. მაგის გარდა ასევე კარგია მიმიკური ნაოჭებისთვის, იმისთვის რომ უფრო ლიფტინგ ეფექტი ქონდეს, ანუ მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ კანი აჭმული იყოს და უფრო გამოასწოროთ ჩვენი სახის კონტურები. პირველ რიგში ეცადეთ, რომ მაქსიმალურად ნაზად მოექცეთ თქვენ სახის კანს. აწოლა არ ჭირდება, ამას შეგიძლიათ მსუბუქად დააწვეთ იმისთვის, რომ ეფექტური იყოს ეს მასაჟი. და რაც ყველაზე მთავარია, რა თქმა უნდა, ქვის გამოყენება 90 გრადუსით, არავითარ შემთხვევაში არ არის სასურველი. ეცადეთ, რომ უფრო ნაკლები აი ესეთი კუთხის ქვეშ დაამუშავოთ სახისკანი და ასევე ისე. დავიდეთ ახლა ჩვენ სახის კონტურზე. მე მაგალითად ეს მოს ყველაზე პრობლემური თემა. რადგან რაც უფრო ასაკი მემატება, ვამჩნევ, რომ აი ეს ნაწილი ყველაზე მეტად ჩამოდის დაბლა და ეხლა კიდე უფრო არათანაბრად მოხდა, არაპროპორციულად, მაგალითად ეს ხარი უფრო აჭმული ჩანს ვიდრე მეორე, ამიტომ მაგისთვის ეს იდეალურია, რომ ცოტა გავათანაბროთ და
შეშუპება რამენაირი, ესე ვთქვათ, ჩამოვარდნან მოშვებობა თუ გვაქვს სადმე სახის ირგვლივ, ხო? ეგ ვეცადოთ, რომ უფრო ზევით ავწიოთ და გავწოვოთ ის დაგროვილი მასა ან სითხე, რაც შეიძლება რომ სახის ირგვლივ დაგროვდეს. ნიკაპიდან ავდივართ და ყურთან ათავისუფლებთ, ესე ვთქვათ. იგივენაირად შეგვიძლია ლოყაზე გადავიტაროთ აი ამ ნაწილით, ჩაღრმავებული სადაც არის. ესეც ასე მეგობრებო, ვითომ არაფერი და ძალიან რბილად და ძალიან სასიამოვნო მოძრაობებით ვაკეთებ ამ ყველაფერს, მაგრამ საბოლოო ჯამში აი რაღაცნაირად მოდუნებულად გზნობ თავს, რომ თითქოს და ეს დაგროვილი ენერგია, დაძაბვა, დაჭიმულობა, რაც სახის ირგვლივ იგრძნობოდა მთლიანი დღის განმავლობაში, ეხლა ცოტა მომეშვა. ძალიან მაგარია, ვეცდები, რომ არ გამოტოვო დღე, ყოველ საღამოს ჩავიტარო ხოლმე ეს რუტინა და მე ვნახავდა ერთ ორ კვირაში როგორი შედეგი იქნება, როგორც სახის კანზე, ასევე ფორმებზე. იმ შემთხვევაში, თუ თქვენ არ გაქვთ ეს გუაშა, ან ბრონერი, ან სხვა საშუალებები, ის შეგიძლიათ რომ დაიხმაროთ მასაჟის დროს, თქვენ ასევე შეგიძლიათ გამოიყენოთ თქვენი ხელები. ძალიან მარტივია, იგივენაირად, უბრალოდ აი მაგალითად აი ესე დაიმუშავოთ სახის კანი. ეცადეთ რომ ძალიან რბილი მოძრაობებით დაიმუშავოთ. იმედია მოგეწონათ ჩემი ვიდეო. აუცილებლად ჩავაგდებ მთლიანი ინფორმაციას, თუ საშიშილია დაათვალიეროთ ეს ქვები და წაიკითხოთ უფრო მეტი ინფორმაცია კვარცის გუაშაზე. რამე შეკითხვები თუ გექნებათ, აუცილებლად გამისვით კომენტარებში და ასევე ახალი იდეები თუ რა შემიძლია რომ შემდეგ გადავიღო და გაჩვენოთ თქვენ. დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით. აუცილებლად მოუვარეთ თავს, ჯანმრთელები იყავით და დაგემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე. ნახვამდის.